Restilit Maori ou Achaltsiheshi Sopel Ulalisshi, Adgilobriuebis Ganmartebit Mekhute Dghia Sopelshi Skolis Avtobusi Aghar Dadis. Ris Gamoc Mostavleebs, Romlebits Ulalisidan Pamadjis Sajaro Skolashi Dadian, Gakotilebis Gatsdena Ukhtebat. Art Arivalne Pavshebi Marshrutka Skolashi. Sunken Sandre Devri Tsikni Aris. Sami Tselie Danirke. Vibrenetev Armo. Autobusi agar dadis tsavedi direktors mizezi ukitxe man manakha purtseli sadats eria rom marshrutka reis oralsa da patara pamatshi asrulebs mtsgoli ambobs rom tu daamateben qulalis sautsilebladi ivlis me sva araferi vitsi qulalis shi adgilobrivebi autobusis moxtnas saparlamento archevnebis pirvel turshi natsionaluri mozdraobis kandidatis vaja chitashvilis migebul khmebs ukavshirebs patara pamatshis 18 saarchevno ubanshi sadats 4 soplis amomrchev შედის ქართული ოცნების კანდიდატმა 268 ხმა მიიღო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა კი 230 რამდენი დღეა ვიბორის წინ ადრე წაიღეს მოიგონეს აი ახლა ვიბორის შემდეგ გაშერდა ეგ საქმე იმიტომ რომ ას სოფლის ხალხი მითომ სუღელა ჩაბარ ის არის ხმა მიცემული არის მეხუთის ბავშვები მიყავდა სკოლის ავტობუსს და აგზელებდნენ სწავლას ჩატარდა არჩევნები შაბათ დღეს პირა არაფერი დასვენების დღე იყო და ორ შაბათიდან უკვე ბავშვები აღარ წაიყვანეს სკოლაში. ვინაიდან დაითვალა ხმები ამ სოფელში და საერთოდ ახალციხის რაიონში და მთლიანად მე ძალიან ბევრი ხმა მივიღე. გამგებლის წარმომადგენელი კარლენ კარახანიანი პოლიტიკურ მოტივს გამორიცხავს და ამბობს, რომ ავტობუსი მწყობრიდანაა გამოსული, შეაკეთეს და ხვალიდან მოსწავლეებს ისევ მოემსახურება. თავად ავტობუსის მძღოლი კომენტარს არ აკეთებს. დირექტორი კი კარახანიანის ნათქვამს არ ეთანხმება და ამბობს, რომ ამიერიდან ავტობუსი აღარ ეყოლებათ, რადგან მანძილი სოფელსა და სკოლას შორის არც ისე დიდია. აქამდე რომ დადიოდა, დირექტორის კეთილინება იყო, ახლა კი გადაწყვეტილება შეცვალა. აგეთებდა ერთირესი, ვერ მოასწრებდა, ვერ აგეთებდა. დღეს კარგით და მანქანა ხვალიდან წაიყვანებენ ბავშვები, მაგაზე პრობლემა არ არის. გულალის ავტობუსი არ არის. შორს არა, ახლოსა გულალისის პატარა ბამაჯი. შორს ორალია. ორ ჯერ მიდის, მოდის ორალი პატარა ბამაჯი. მადლობელი ვარ. არა. არა. გულალისი არ მოდის ტრანსპორტი. მარტო მოდის, მიდის ორალში. ულალისიდან პამაჯის საჯარო სკოლამდე 2 კილომეტრია. პამაჯის საჯარო სკოლაში ყოველდღიურად დაახლოებით 20 მოსწავლე დადის. დღეს უფროს კლასელები სკოლაში ფეხით წავიდნენ. უმცროს კლასელები კი მაჟორიტარობის კანდიდატმა წაიყვანა. მივა თუ არა ხვალ სოფელში ავტობუსი ამ ეტაპზე უცნობი რჩება.